და ვბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში. სტუმრები შემოგვიერთდნენ, მოდი ჯერ წარვადგინეთ ისინი და შემდეგ უკვე ვთქვათ თემა, რაზე ვისაუბრებთ. მაშკა დავლიანიძე, კესო ჭიღლაძე, ომარ გოგიჩაიშვილი, ნინი ნუცუბიძე, მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში. როგორი თემა გარკვეულწილად ნათელიც არის, რაზე ვისაუბრებთ, იმიტომ რომ დაინახავთ ერთი. ერთი გამონაკლისი კონსულებში ესეც დროები დროებითი გამონაკლისი ესე ვერ გახდება ნათელი მეოთხე ბლოკის თემა არის დრედები ნინა გარისკავდი გაკეთებას ძმე ძალიან მომწონს მაგრამ აი ხარო საუბრობდით მე აღმოჩნდა რომ როდესაც გინდა დრედების მოხსნა უნდა მოიჭრათ მაგრამ აი აქ უკვე ცოტა შემეში აი მე კიდე პატარები ზაფხულში და ზამთარში არო შეიძლება ზამთარ ზაფხულს არ ვიცი. არ ვიცი, აი მე გრძელით მომ მქონეს დაუფიქრებლად გავეკეთებდი მომწონს. მოდი დავიწყოთ. ხო, რა თქმა ჩვენ სტუდიაში პირდაპირ ეთერში უნდა გავუკეთო, კესოს უნდა გავუკეთო დრედები, ხომ? თან რო დავიწყოთ გაკეთება და თან რო ვისაუბროთ, დიდი დრო უნდა ზოგადად. აი თქვა კესოს შემთხვევაში. ზოგადად ამას დაჭირდება 4 დღე მთლიანად თელეთავი გავუკეთოთ კი. თქვენ რამდენი ხანი არ დრედები გაქვთ? მე მაგ ზუსტად წელიწადი და 3 თვე. წელიწადი და 3 თვე. და ფერიც როგორი მომსავლელია. აა და როგორ იღებავთ ეს საულებრად მარტო ძირებს. და თქვა გვინდა ბოლოების ფერი შეცვლა. ამ შემთხვევაში რა საკეთებია? მაშინ უნდა გაუფერულება, რა თქმა უნდა, ნუ როგორც ჩვენ უნდა ხარ ის შეცვლა. მაგრამაც აი ხა რადიკალურად ფერის შეცვლა. შეიძლება ტონი შეიძლება. ხო, ტონი კი შეიძლება. ერთი შეკითხვა რომელიც ყველას გვაინტერესებს ჩვენ ოთხივეს არის როგორ ხდება როგორ და მოვუაროთ შემდეგ თმას გაირკვა რომ არსებობს სპეციალური შამპუნები თუმცა შეიძლება ჩვენებრივი არის არსებობს ამაზონზე ძალიან ბევრი შამპუნები და დრედების მოვლის რაღაცეები მაგრამ მართავი ხა აფეა ან მოვა არ უნდა როგორ ჩვენებრივი დრედი ხო ეს არის უმარტივეს როცაგინა დაიბან როცაგინა არ დაიბან ვიცი არ დაიბან როცაგინა ყოველდღე მე ჩვეულებრივი შამპუნი თვიბან უკვე ორი წელია და ჩვეულებრივი დრედები ხარისხი ფუჭდება როდესაც დრედს იკეთებ იცით რა არის ამ თმას აი ეხა დააკვირდებით და ნახავთ როგორ კეთდება უნდა ჯერ აიჩეჩოს და მე აი ამ წვრილი ყაის ნახეთ უნდა მოქსოვო ეს არის მოქსოვილი თმა ასე რომ თმა რა თქმა უნდა დაშლის შანსი არ არის არა არა უნდა მოიჩეჩო შენი და ჩემი ტკივილი აიჩეჩო ეს ალბათ ცოტა პრაქტიკული მამინ დრედი მოგონით არავის არ მოუგონია ხა დრედი არის ანუ რო არ დაივარცხოთ მაიკები მაიკოა ესე თავისთავად არის მაიკელებსაც ქონა ჩაულებული ტიპებსაც აქვს ანუ ნიშნობა არ აქვს დრედი თქვა დიდი დატვირთვა ახლა ყოველთვის არ აქვს რა. აჰა. ხო, ესა, ნუ ორნაირ ძირთად თბილისში ორნაირად დაკეთებენ ან ან ჩვენ ვაკეთებთ, ნუ მე ხელით ვაკეთებ და მე წვრილი ყაისნაღით, ნუ ჩემი რამდენიმე მეგობარი აკეთებს სავარცხლით და მე პროსტა კორექციას აკეთებს იმით სქელი ყაისნაღით. ალბათ ყაისნაღით უფრო ესეთი იქნება. აი ესეთი იქნება. დიახ, უფრო კარგად რაფინირებული, მოვლილი კეს. ესა, რატო გადაწყვეტე რომ დრედი გაიკეთო? ბავშვობიდან ძალიან მოწყობდი. მართლა? დავაკეთე შეხამები უნდა ხდება დღეს დავაკეთებდა და მე როცა სტატუსი დაწერა Facebook-ზე არც დავფიქრებულა. აჰა. კი მოდელს ვეძებ და მაგრამ მე ანუ აი რისი გავლენა იყო Bob Marley-ის უსწრებით და მართლა მართლა გამოიჩენ ესე გემ. ქვე შემთხვევაში რისი გავლენა იყო რატო გადაწყვიტეთ თავი და რო გაგეკეთებინათ? მე უბრალოდ მომწონდა. და ხარ არასულწოვანი და სახში როდესაც ხედავდი ამიდეთ იდეით როგორ შეხვნა შენი ოჯახისთვის და აიღეთ მინდოდა და 4 წელი ვიწუწნე და ბოლოს ვეღარ ამიტანეს და არ გამიწვია. სადი გაიქნა. სწორი მეთოდია. რაღაც რო გინდა ძალიან მეტი ხომ და მე როგორ დააგიეს. და ბოლოს აი იმდენი წუწუნე. ბოლოს ყელში ამოჯახა და ჯიოს. ეს რაღაცა მომენტში არ გინანია? არა, საერთოდ ორი მეორე წელია უკვე მაგ და საერთოდ. და აპირებ რომ კონდეს კიდე. არ ვიცი, შეიძლება ხვალვე აღარ მომენის, მაგრამ ჯერ არ ვიცი. ჯერ მომწონს. კი, ჯერ მომწონს. მე ფიქრობ, რომ ყოველდღიურ ჩაცმულობას ძალიან უხდება მართლა. მაგრამ აი როცა გვინდა, რომ ძალიან გამოპრანჭულები ვიყოთ ძალიან რა. ძალიან გამოპრანჭული დრედებიანი არ გინახავს არც. არა, როგორ აიმინახავს, მაგრამ აი რამდენად მომეწონებოდა საკუთარი თავი გამოყენება. ძალიან ლამაზია დრედები. პრინციპში თმა თუ გრძელი არის, შეიძლება რაღაცა მარცხნილებები გაიქეს. არსებობს 1000 რაღაცა, რაც შეიძლება შემოიხვიო, შეიძლება შეიკრა, ეს სხვადასხვა ვარიანტებია. მოსავლელად, ანუ მაინც გვქონია რომ
უფრო რთულია ვიდრე აი ჩვეულებრივი თმა. არა, ხო. კიდევ მე მაინტერესებს სურვილი. ხოლმე უნდა უფრო ნაკლებად ვიბან და უფრო იშვიათად. და მე თავის კანი იმდენად ეჩვევა ამას, რომ ჩვეულებრივად არის, ანუ შეიძლება ერთი თვე გავიდეს და ჩვეულებრივად ხარ აბსოლუტურად. არა, მინდა დამოკლება სიგრძის. შეიძლება. დამოკლებია შუაში გამიჭრია, მიმიჭრია. შუაში ეს ძალიან სქელი დრედი. ანუ როდესაც სქელია დრედი და შუაში ჭრია. რაღაცა ექსპერიმენტებით შეიძლება, რა დრო ქონდა ბევრი და ექსპერიმენტებსაც ვატარებდი. ისე მე მივხვდი რატო უნდა მოიჭრა ეს თმა, როდესაც აღარ გინდა. ხო, არა, ვეღარ დაიბა. ვეღარ გაშლი უბრალოდ. გამორიცხულია. ეხა გამორიცხულია. და ეხა იწება ქსო. ალბათ ბევერას დროს ვარ. ქსო არა, იწება თმების მოკლა. ასე ქვია. ნუ ხო წირავთ თმას. და ანუ მე მოკლედ უნდა შევიჭრათ, აი ეს არის. ნუ ძირში მოჭრა შეიძლება ესეთი ვარიანტი. აი ხმა გასასწორებელი. აი ეს არის უკვე ჩემი თმა ამოსული. გასასწორებელი რას ნიშნავს? ანუ აი ეს რაც ამოვიდა იმის იმ თმის, აი ეს უნდა დაჭდე ჩართო რამე სერიალი Lord of the Rings ან რაღაცა. აი ეს დაჭდე და ერთი ხუთი 6 საათი იჭდე ისწორო. მე ესეც მაგრამ მე ხელებს ვერ წევ. Ну, ара, ещё. Тебе с вам гагигета. Сара, мне смотри, как рок заинтересован. Что ты тобис патроти шехар мере. Ай, что-то вот самосулия сакутари тма უკვე. Упро адвилат кетдеба, схвата схва варцхмлобები, ратомгац ис мгония. Себо фу гадаицео ацио. А, гадацет хо, ай, შეიძლება, ай. ხო, ადვილად მიდის. ეს ვარიანტი. კი, არა, შეიძლება რამდენიმეზია. ძალიან ლამაზნავის გაკეთება შეიძლება. მე მომწონს თქვენი თმის ფერი ძალიან. აი ეს. თუ ეს მე შეიძლება თმას ცითხლა, მომწონს. არა, ფერებს უხდება ცითხელი თმა. ძელი თმა. ორიჟინალური. ან შეიძლება ვთქვათ, მაქვს არასაკმარისი სიგრძის თმა და შეიძლება რომ ჩავამატოთ, ვთქვათ, ნატურალური თმა, ხო? როგორი თმაც კიდე ის შეიძლება. მე რო გავიკეთე დრედები, მქონა აი ამ ხელები ზუსტად რა, ძალიან პატარა დრედები მქონდა და ხელა. ძალიან ცუდი არის პატარა დრედები ხოლმე. და ნატოდ ცუდი რთული გასაკეთებელია თუ გასაკეთებელი არა, ძალიან მალე იწეწება რა, ნახე, პატარა არის და რაღაცა ისეთი არაკომფორტულია, ლამაზიც არ არის მაგას. დიდად არ მიხდება. თან გააკეთე ხვეწები, მაგრამ აინტერესებს. ანუ აი კარგი დრედი რო გამოვიდეს, თქვენ ამბობდით რომ სადღაც იქნება. აი ესეთი სიგრძე უნდა იყოს. ზუსტად ამ სიგრძე მქონდა. მაგრამ ისაც მოკლედმა აქვს და ძალიან უნდა რომ გაიკეთოს დრედი, არც ახალაც ამ შემთხვევაშიც არის გამოსავალი შეიძლება. რა თქმა უნდა. ნატურალური თმა ვიშოვოთ და ჩავამაგრეთ, ჩავლებრეთ როგორც თმას ვიგრძელებ, თქვა იგივე პრინციპით. ხო, მე ერთიანად რაღაც ისეთი ვიდეო იქნება ძალიან ლამაზი. თუ აკეთებ ალბათ უნდა გაიკეთო კარგი. რა თქმა უნდა. ნინი, რამდენად მოწონთ შენს თანატოლებს, შენს თანაკლასელებს? პოპულარულია ბევრი ძალიან. უნდათ მათაც მათაცო გაიგეთ. არ ვიცი, არ ვიცი მართლაობით რომ გონი. პირველი რეაქცია რა ქონდა ჩემ მეგობრებს? ხო, აი რომ მიხვედი დრედებით. აუ არ მაგას ისეთი ორგანულია ხა მისთვის ეს ვარცხნილობა რომ სხვანაირი ვერ წარმომიდგენია რა რაღაცა გეცინებათ ვიცით ხოლმე საერთოდ არა რა ხო ჩვენს მამაღლა გაიქცი ჩვენს კარგად არა ყველაზე ის არის კითხვები ჯერ იწება ე ბობ მარლი პირველი მერე მეორე შეკითხვა არის ეს შენი თმა არის არის კი არ როგორი ბან თმაში რამე ხო არ გაქვს დამაგული ეს ბუნებრივია ვიცით არ გამოგვიცეთ არ ვიცი ჩვენთვის მაინც უცხოა და მაყურებლისთვისაც დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრისთვის მაინც უცხო ხილია ჩვენთვის ასე თქო შესაძლოა ბევრი შეკითხვა ჩნდება მე მაგალითად მართლა სულ მაინტერესებს და როგორი ბანთ როგორ უვლით ანუ ეს ბუნებრივია როდესაც არის მე ვარ ის მომხრე რომ გავეკეთო ერთი ეგეთი მაისური რომელსაც დაიბეჭდა ყველანაირი პასუხი აბსოლუტურად ამომწურავი ყველა კითხვაზე. ამგონი ჩვენ მომაყურებელმაც მიიღო ამომწურავი პასუხები, ის რაც ხშირად უსვამთ ამ ადამიანებს, მაგრამ კიდე ბევრს რაღაცას გვისვამთ, მაგრამ კიდე რა არის ესეთი შეკითხვა? ну ძირითადად რატომღაც რაღაცა უნდა კონდეს თავში დამალული და რაღაცა რა აი რა მაგდეს ჩემთვის უცხო და რაღაცა რა ეთერში რომ თქვა რომ მე თქვი რა თქვა 14 წლამდე რაღაცა ისე არის ეს რაღაცა გასა კონტრა ეთერში რომ იყვნენ კონტრა გასნერი ძირითადად ეგ რეაქცია დეკრიმინალიზაცია ლეგალიზაცია ეს იქ ფანდა ჩენია ყველა ყოველდრედებია ერთერთი საერთო გვა ყოველდრედებია ну мен мам дреги რაღაცა მომწონს მაგრამ თვა დიდი მოყვარული არ ვარ ერთი საერთო გვაქვს ყოველს და ყოველი მხარს უჭერს დეკრიმინალიზაციას დეკრიმინალიზაციას საერთოდ არ ამბობთ დრედები ყველა დრედებიანს ერთი რაღაცა მაინც აქვს საერთო რა
თავარი. კარგი, მე მგონი ერთი არის მაქსიმუმ და ესე ჩემოვარდება დეკრიმინალიზაციის. მართლა ძალიან საინტერესოა. და ყოველდღე რამდენი ხანი უნდა იკეთოს ეს რომ 4 დღეში 4 დღეში უკვე შედეგი გქონდეს. ანუ იცი არის შეიძლება ერთ დღეშიც გააკეთო მთლიანი თავი რა. უბრალოდ ნერვებზე არის რა, ხელი გეღლება, თვალი გეღლება, ნერვები ძალიან გეღლება. მე ესეც შენ დიდი მოთმინება უნდა გამოიჩინო. არა, როდესაც რაღაც ძალიან გინდა, ამ დროს ნერვებს და დროს უკვე აღარ აქვს მოყურადღება. ალბათ საერთოდ სასურველია უფრო სქელი იყოს თმა. ერთ დღეს კარგი გამოდის რა. გააჩნია შეიძლება აი ამ თმაზე ხო ძალიან სქელი მაგ შეიძლება აი ესეთი წვრილები გაკეთდეს და გამოვა 1.70 წალი და იქნება ძალიან ლამაზი. 70 არ მგონია. ხო, მაგრამ 60 გამოვა. კესო, შენ მზადხარ რომ მომდენო 4 დღის განმავლობაში შვიდათი იყოს? აუ, შენ ცოცნება ყოფილა და როგორ არის? და მე როგორც მივხვდი თბილისში ყველგან არაკეთებენ ამ ყველაფერს და კეთდება თქვენთან. არა, ბევრი აკეთებს ძალიან დრედები, ძალიან ძალიან ბევრი ხალხი აკეთებს უკვე დრედები. ვისაც დრედებია, ყველა აკეთებს, იმიტომ რომ და გარია, მოდი ასე ვთქვა, არის რაღაც მოდის ტენდენცია უკვე, როდესაც დრედები. ალბათ ახლა უკვე კი. კი. არის. არის, არის. გეთანხმები. არა, მალე გადაივლი სექტალღაც რა. მე მგონი. ანუ რავი, მე რო ახლა დრედები არ მქონდეს, ალბათ არ გავიკეთებდი. იმიტომ თავიდან ეს პერიოდი ამ პერიოდს გავა ძალიან მეზარება. და ნუ რაღაც ერთი ხალხი გაიკეთებს, გადავა და მე ნუ ზოგს ექნება ზოგს. აი ხა უკვე ვიცი, მაჩნდებათ და ასე შემდეგ. არ ვიცი, აი რამდენიმე ჯერ მქონია ეს დილა, რომ აი საკესტაროდ გახარ და რა ვქნა, როგორ მოვიჭრა, მაგრამ ძალიან მინდა ხოლმე მოჭრა, მაგრამ თან მე რაღაც ისტორიის ნაწილი ხდება რა, რომ იზდება ფორმებს რო იცვლის და რაღაცებს შეშובה და ჯერ кайხანი არ მქონია რომ მოვიჭრა. ფორმებს ისვლის, ანუ ეს მაგალითად ჩემი დრედები ანუ ამხელები იყო რო იზრდება თავის ფორმებს იღებს რა მე კი ვისწორებ მაგრამ რომც არ შევისწორო მაინც დრედები იქნება უფრო ცოტა დაკლაკნილი და რავი ისტორიის ნაწილია რა ზაფხულში არის ხო ძნელია მე გამომშვიდებდა მას ჯობს ძეო თამაში ბევრად ცხელოდა მე არა ცხელა ცხელა ზაფხულია ზაფხულში ყარი ყველაზე რთული მე აი ეს ზემო თაიციო ზაფხულში აი მე ტორტი გამომგვი ხო მაგრამ მაინც ეგრესიარული ქუჩაში ა მე თუ მცხელა თავ ეს ეს ხო რა ზემოდან დაიწია ჩვენი გადაცემის ეს ნაწილი ნანულა დასასრულს უახლოვდება კესაშენ გაძლებას და მოთმინებას გისურვებს და ნინის თქმა რომ რაღაცა გვიმღეროს ხო მოამზადათან ერთი სიმღერა თან როგორ მღერის როგორი გოგოა არაჩვეულებია მადლობა დიდი მაშინ ჩვენს პატარა სცენას ვუთმობთ ეს ჩვენ უკალოფონზე ვარ უნდა პიარო უკანავდგე ხო სადაც მოგდეს კაფე, თუნდაც უნდა კეთდეს მასში. მოდი, თან ესო გავამაზდე. არა, არ გქონდა. მოგოთ მით. Don't let hate ask me all.